გამოყენებული არის ის სადესპექციო საშუალება ჩვენს მიმართ, რომელიც გამოიყენება ამ პერიოდში ყველა პროფილაქტიკური ღონისძიების ჩატარების დროს. Ეს არის ამ ეტაპზე დეზოქლორი და აქვატეს ფორტე. 40 წუთი ექსპოზიციის პერიოდი, 40 წუთის შემდეგ მაგიდის ზედაპირები გადაიწმინდება და ჩვეულებრივ განახდება სასკოლო პროცესი. გაფორმებული იქნა ŠPS სადეფექციო სამსახურთა ხელშეკრულება, რომელიც გარკვეული სტანდარტებით, ის რაც მოთხოვნებია, ამ სტანდარტებით უნივერსიტეტის სარგებლობაში არსებულ ყველა შენობას დაამუშავებენ, მიყვებით იმ გეგმებს და იმ საქმიანობებს, რომ ფაქტობრივად ვირუსთან მიმართებაში იქნეს ყველა შესაძლო გავრცელების საწინააღმდეგო ღონისძიების გახორციელება.